მოგესალმებით, ეგრევე მე ვარ Noobi, ეს არის Roblox თამაში და ამ თამაშს ქვია ეხლა ვაკეთებთ FNAF Security Beach Morphs-ი. Morphs-ები უნდა შევაგროვოთ, რაღაც ესეთი მაიმუნდობა არ ვიცი პირველად მისთვის, სიტყვა Morphs-ი საერთოდ Roblox-ში. ესე იგი, ავტოჯენესთან მოდივართ, ESO-ს ვაწყობთ ესე და გვაძლევს Morphs. და რა არის ეხლა ეს? აქ მარს გვაქვს ტელეპორტი, შეგვიძლია სხვადასხვა ადგილებში გადავიდეთ და ასევე გვაქვს Morphs-ების მენიუ, რა შევდივართ აქ, აი ესეთი სხვადასხვა Morphs-ებია. Да, а есть Фредди Доли. Сатамошо Фредис, ისა რა ქვია, Morphs. დავაჭერთ become და გავხდებით ეს. აი ესეთი მაიმუნობები ნავიპოვოთ. სხვადასხვა გადასაქცევი ამბები ნავიპოვოთ ახლა ჩვენ ამ მაპზე. მოდი პიტაპი ახის გავუხვიოთ, აბა დავათვალიოთ ერთი რა იქნება. ანუ მივიდეთ რაღაც ნივთებთან და სხვადასხვა ნივთები სხვადასხვა Morphs მოგცემს. კარგი, მოდი აბა აქ როკენროლი Morphs ხო არ არის? აქ პოპკორნზეც არაფერი Morphs არ არის. Опа, ის რაღაცა. You have wait რაღაცას Morphs-ი გვაქვს. აბა ნახოთ რა არის. ახო თუ მოგიწევა თამაში, რა თქმა უნდა, ლაიქები არ გავიწყებათ არავითარ შემთხვევაში. პირდაპირ გამოიწერეთ ახი და ლაიქეთ ვიდეო და მთელი ამბები. კარგი. მოდი იპოვოთ ხა ის Morphs-ი, რომელიც ახედავ. აი ეს არის. ოპ, ის რა უბედურება. ამეთქი რა მე кайქნებოდა. кай. ოპა, ის არის. ოუ, დემონი ფრედის Morphs-ი ვიპოვე. აბა. სად არის? სად არის დემონი ფრედი? Demon Freddy Sadakhar. Gamura tu rari Demon Freddy. Opa, Demon Freddy gaqti, kai, sva gvinda kide, qveluno vechadoro ra shelba beuri Morphs-i mouagrovot ra. Da tkonda qolas ert videoshi belupovi, magram tu gindat ro meori natsilis aidos amtamashis laikebi ar daishurot qvela variantshi da gadavgif meori natsilsa sadats gavagzelot Morphs-ebis emnas. Kargi, es satamashio ar gvadzlus aranair Morphs, ak ra khteba, parkingio. Parkingze ver shevdivart. Kargi, aba isini khol gvadzelmi ram Morphs-ebs ara. кай, ყველა დეტალი უნდა დავთვალიროთ, არაფერი არ უნდა გამოგჩეს. მაგალ რაღაცა გზა არის. რაღაც გზა გადის მაგლა. მოიცა. აბა. რაღაცა პარკურია. პრიდული პარკურია რამე? ვერად ისე. მიდი Morphs ფრედი, დემონო, დემონი ხარ, რა ვერ ნახვიდე. ოტო, დემონი ვერად ის, кай? ახი შევიხეთ, აბა რა ხდება. ოპა, ოპა, ის რა არის? ვერ ვაჭერ. განათება უდა ვერ ვაჭერ. ის რა არის? დიმა ჩემი კაი. ტელეპორტი, საიდუმლო ადგილი ვიპოვე. არა უბი უნდა გაიარო. კაი. გავიაროთ უბი. საიდუმლო ადგილი ვიპოვე, ხო არ გადავ. აჰ, ჩემი ვერ გავდივარ. სხვა Morphs უნდა გავხდე. მოდი გავხდეთ. აი ეს პატარა რაღაცა რა იყო რა. აი ეს გავხდეთ. კონი ამით უფრო გავივლი. აბა ხობ. ნაუ ამით უფრო მარტივი რაღაცნაირი. ეს რა იყო? სად ჩავარდი? კაი ახლიდან. ოპ, ოპ. ბოლოს ამ სონიკის Morphs-ი ვიღებთ. ხათო ოპ, სონიკი უნდა გავხდეთ. სწორად გავივლი პარკურს, ბოლოს სონიკი გავხდები. ხობ. ეგარი? ეგარი სონიკი, ვაუ, რა მაგარი რაღაცა. ვარღედავ, ჩავხდით. ეგარის და გავხდით ეხა სონიკის Morphs-ი. ხათა ოფ, ამშენ მეგონა თუ ესეთ რამე მოხდებოდა. ოპა, ეს რა სიგიჟეობა. მაგალცა რაღაც პარკური. ოპა. ა მასკოტი რაღაცა. მეთქი Morphs-ი გავხდებოდი და რაღაც პარკური გადის აქ დაიმონდს იღებ. ვსიო. ე ნახი რა ჩქარია სონიკის Morphs-ი. აუ, გადავ ყველა Morphs-ს რაღაც თავისი ძალა აქვს როგორ ჩანს. კარგი, სხვა რაღაცები დავთვალიროთ, აბა ეხლა მე პარკური ერთი გავლილი გვაქვს. ჯერ მე ვფიქრობ მაგაზე, ეს რა არის? კაი. სადღა წვარდ? რაღაც ოფისში მოვედი. კანის მუშებები ამბები. ის რა არის? ხუკი, ცხობელის Morphs-ი ვიშოვეთ. ძალიან მაგარია. გესმის? ოპა, სახიდე ჩამოგვერცდა. დახალა ის ვარ, აი ლურჯი რა დავბივარ. აი ის ვარ. სონიკი ვერ ხედავ აქ ლურჯი. უკა ვერ ხედავ. ვერ ხედავ? აა, სკინი ტვირთებოდი. აა, ვერ ჩატუტული. აქ მოდი ეს თო ჯინაიღე. ანუ აქ უნდა ვიღოთ ახლა მისიებია რაღაც რა. ეს მისიები უნდა შევასრულოთ და შეგვიძლია სხვადასხვა სკინები გავხსნათ ფრედის. ნახე? სიო, მაიცა. აი, ეს ის შუაში თოჯინა არის იმის Squid Game-ის. აი, ხე? აუ, ჩემთან ჯერ იტვირთება. აუ, და ხიდა იტვირთება ჯერ.
კაი, მოდი აქი დავთვალოთ ჩვენებია. ოპა, რაღაც ქუდი ვიპოვე. ო, ბაბუა ფრედის სკინი გავხსენი. ვაუ, ჩემი კაი, ნუ ვიყოლა ფერი გახსოვ. აი, შეიძლება იქ თუჯინა. ვერა იყიში. ვაუ. სი ბაბუა ფრედიდან გავხდება ისა. მოდი შეკიდე სხვა რაღაცას ხონდა. ხობელი თუ რაღაცა. გლამური ცალი გასახსნელი. ოპა, ის არის მწუბელი. ჩიკა. ჩომპელი ჩიკა. ჩემ გონია ვიღე? აბა ის მორფსებში შედი ხა მარცხნივარი მორფსები და იქ იპოვე სკვიდ გეიმის ისე გოგონა რაღაც მეოთხე ხაზზე არის ჩემ ბაბუასა და ყოს პოვნა ხირა ოლდ ფრედი ვარ და რუა ჩემი პი პერუ ოლდ ფრედი მეოთხე ხაზზე ხო სკვიდ გეიმის და ჯინო ნახატოს აგი ხო ოპა ოპა ძიტუ მეშავარე ბაბუა ფრედი ხანუ უნდა გავაკეთო მიცები. არ მიცები არა ესე უნდა ვიპოვოთ რა გან მიზანი რომ ყველა გავხსნათ. აი ესე იღე ეს ქუდი. აი სკინები, მაგ მორფსებში იმდენი სკინი ხო იყო ყველა უნდა ვიპოვოთ ყველა მორფს. აი ეგე ქუდი? ხო. შეიძლება ხო გახსენი, წამო ხა ბაქნახოთ რა არის. ხორიმელ. აუ ბაბუა ფრედი რა ძანელია. წამო ვაფშე გინდა სონიკისას დაგათრავინებ და ძალიან ჩქარია. აი ცა აქ უეჭველი რამეს ვიპოვით. აუ კინო თეატრის მორფსია რა მე. იმიგე. აუ ძანდელი ბაბუა ფრედი. ეს გაზიროა რა მის ხარ ნიშნავს. არა. აუ ქემოთ როგორ უნდა ჩავიდეთ, ე? მოიცი სონიკი გავხდეთ, თორე დავიტანჯე ისეთი ნელი არის ბაბუა ფრედი. იმენა ძანდელია. სონიკი საფია? ვახი. აუ იმენა სწრაფი. აქ ვერ იპოვე რაფერი? შეიძლება რაღაცაო. აი წამო ის აა ქუნა შევდივით, პატარა უნდა გავხდეთ. მოიცი პატარა მორფსი მაქვს. აქ შევა. ხო. მაგრამ არაფერი ხდება შეიძლება. რაღაც ყუთი არის და რაღაცა უფიში შევდიო. აი რაღაც ბაზა ვიპოვე მიწის ქვეშა. წამო შენს დაგათრევენ ჯი პატარა მორფს და ერთად შევიდეთ. ესე სადახარება? არ შემილია რამე როგორ ხდება ისეთი? აი ნახე, არა არა, ის უნდა დაითრიო ხარაც, ხედავ? წამო. ჩიფს უნდა ეჭა შეხარი იქნება. ვიცი. სადახარ? წამო. აქ. უი. ექსაიდენი პოვე. და მოგაჩვენ. და მან შევალ საიდუმ ლოსამორფსიში. აუ ეს სკვიდ გეიმი ძალიან ელა დადის, ე. ხოპ, ხოპ. სადახარა? ჩერნ ელა გამოდის, მინე პეპერია თითქოს. და მოკი. პეპერის გეიმია. ნუ რა ჩქარია. აუ შენ როა და ხილემია. და ნიქი ჩქარის სპი შიფტის გარეშე. და მოკი, აი. ხოპ, ხოპ, ხოპ. აი ქუნა იღო ესა. აი ქარის. სათხარე ვერ ხედავ. აი, ვერ დამინა ხე ისე ჩქარი ვარ, უკან ვარ. აი, ეგეთ აი. აქეთ აუ. აუ, ხო. ისე ჩქარი ვარ ხედავ. ერთი ხარი მე. აი, შენ აი, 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 ქარი. ოპა, всё. Всё, ეხა ის აი, ნახე დემონი, დემონი მიწაიღე. და ხე სონიკზე წავიდით. აი, ეგ დემონი? კი. ხო, წამო აქეთ, აქეთ, ჩემს კი. მან დაღარაფერი. სონიკი სადა? აქეთ. აი, დუმლოთახშია. აქ შედი ოღონ თხილად ძალიან არ გაიქცე. შემო? საჩევი. აი აქ. შენთან აი დუმლოთახია. შედი ამ ნახას დაიჯახი აქ. დაიჯახი ამ ნახას. აა. შეგიძლია ის ყუთელი გახდი ის პატარა და უფრო მარტივად გახვა. უი, აუ სონიკი სიმით პიტაპელ გავედი ხო რა გადაო. ნახე რა მალი გავდიო ხო? სონიკი და ხერო ხო? ექსაიდონ დავიღო მე მე რამდენი ხაზზეა ეს? მაგის გვერდით არის მაგ თოჯინის. კუთ გეიმის გვერდით არის? ხო. მოთხი ხაზზე. მარჯვენა მხარეს არის ხო? პრიტი დოლის მარჯვნივ. აგე ხო? დიება. ამით უფრო ისე გავვლი? ოპა, თილ თილა. შეძლე. დიო. ოუ, რა ჩითილობა გზებია ეს. ეგე. სიო. ეს სონიკი გახდი და აქნა გადახდე პირდაპირ. სიო, იმენ. დამო, ხოპ. აუ, ჩეთერობა ძმაო. ნე სონიკი, სამო ხე იმადგილა შევიდეთ. პატარა თიმი უნდა შევიდეთ. ჯერ ბიჭო, იმენა სირბილის, აუ, სირბილს რომ დაიჭ. ჩარტო მაგარი. ვაფშე ჩითილი ჩითება. აუ, რა ჩეთერობა. დიო, ნე და პატარაოდი ხე. აი, ის პატარა უნდა გავხდე. ჰა? აი, ცა. და ხო თუ მოგწოთ ეს თამაში ლაიქი არ დაგავიწყეთ ყველა ვარენში 1500 ლაიქზე შემდეგი დაწყეთ გადავიღოთ სხვა სხვა მორფსებს დავითვლით მე კიდე იმიტომ რომ ხა ყველას ვერ მოვასწრებთ ერთ ვიდეოში სადაც ჩახტი სადაც ხალი ხა ვაფშე ქვემოთ ჩავხტი ჩივი კა
შავი ლაბირინტია. სად რა ხდება? დაბლა მას არ მეხდება? ძალიან დაბლა ჩავედი. მისი ჩამოვალ. დაი ვიპოვე. შავი ლაბირინტია. რა ხდება ჩი? ხანარი ხო გვა? როგორ უნდა ვანათოთ? არ მუშაობს ამგვარი. აქ არ მუშაობს თითქოს ხო? ოვა ქუეჭველი რაღაც ფსიქობა იქნება. რაღაც ბნელეთის რაღაც ფრედები არის. აი ზიდი. ზუსტად. აქ წავიდეთ. აბა. დაი. პროსტა გავდიო. მე ფრედი, ნატურა ფრედი გვინდა რამე. რა ნათებისთან დადიოდეს ან. მაიცა იმას და ვაკეთებ. გავედი. უბრალოდ სამას. ე, აგი. რაღაც ვიპოვე. ო. ე, სვინ არის? შადო ფრედი. დადიპოვე. მოდი, მოდი, მხედავ. ექსიზია. მოდი, შუაში ვარ. ბტუნაო. ნახე. ბტუნაო. აი, მე სადღაც ვარ. ითელ რაღაცას ხედავე? ითელი სამი წერტილი რო. ხო, ხო, ხო. მანდა ხარ? ხო, ხო, მანდა. გამოვაქეთ მერე. წითელი შავი ისა? სამი წერტილია წითელი. არა, წითელი ორი მრგვალი რამე აქ. ვაი მე. კაი, მარჯვნი წახვედი? ფიჭო, აი, ბოლოს რა დამინახე. მე წივი არის რომ მითხარი, მარკით არის? აი მანდარი რა. და უფეთ მას ვიყავი, მაგრამ არის. კაი. სტები ვიცივა. ო. საოთხარი. ოხ, ჩიმი, კაი. აუ, ნატურა რატო მუშაობს? ნუ მუშაობდეს. ა შეიძლება ეს მოფსი რო ვართ, მაგიტომ მუშაობს მან თუ რა, ასემდე კი ახდები. არა, არც ისე გი მუშაობს. აუ, სონიკი ესე ჩქარია ვერ ხედა ვაფშე მაპს. სადო. აუ, ისე მომწითელთა მოვედი. რავი, მე გეძებ ეხა. მარცხი. ე, რაღაც ოთახები ვნახე, მეორე ოთახია. ოთახები? აი, დიდი, ორი წითელი ვნახე, დიდი. ხო, ხო, აქ არის შადოუ. შიო, შადოუ ფრედი. აბა გავხდე ხა. შადოუ, შადოუ ფრედი, ოპა. ვა, ბნელეთის ფრედია. როგორ ავიდეთ ნეტა მაღლა, ე? ამ წითელს ხომ უნდა ვაჭიროთ ან ამრე ხორნო. აუ, ეს ვინა? ვიღაცა გამიჩიტა. Roblox-ი ქვია. Roblox-ი ქვია? ვაი, უკან, შენ ჩაი არის სონიკით? ხო. ვიღაცა დარბის ანჩქარია. მე ვარ, მე ვარ. არა, ისე ნახე. აა, ეგ ვინ არის? უი, კაცი ჩითერა. როგორ წავიდეთ ნეტა? ეს ტელეპორტი ვითაც უნდა იყოს, სონიკი გახდები ისეთ, აი. ო, ძანელია ეგ. ვა. სადმა წავიდეთ? ტელეპორტი ვით. როგორც ხონდა. ლოლო ამდა წერა, აი ჭედა ისეთ. ყველაზე ნაღდი რა გავაკეთე, იცი? აბა. რესეტი? ეს კიდე რემოუს. აუ, რემოუს რაღა და ლივ. რესეტი. ლივ? ძალიან ძლი ლივითა გახვიდოდი თამაში და ის რო არის რომ ანუ როკ კლაუს და თავიდან საიდან სადაც აი ის დაუმღამ როგორ გადავიქცი ისო კაც. მოიცა? ხავე მოვა. მაგრამ ბიჭ აი ბექ თუ სპაუნი ღილაკი ყოფილი ბიჭო ამდენი ხანი გვერდით. მაქსიმ. ო, სუსი გვერდით არის ღილაკი ბექ თუ სპაუნ და ეს პაუნზე ჩდება. კაგი თოკის ახლა მიდაოსლოდი უამრავი მორფსი დავითრიეთ მე დასახიდან თუ გინდათ შემდეგი ეპიზოდის გავაგრძელოთ ბევრი ბევრი მორფსი კიდე საშოვნია მოკეთ 1500 ლაიკი და გადავიღებ შემდეგ ნაწილსაც ნახვამდის აუცილებლად აბახე